IdeaPad G50-30-ის ეს არის IAP უნივერსალური ნოუთბუქი Lenovo-სგან, რომელიც გასხოდება ლაკონური დიზაინით, ფუნქციონალურობითა და საკმარისზე მეტი წარმოებლობით, ნებისმიერი ყოველდღიური ამოცანების შესასრულებლად. 15.6 დიუმიანი ფართო ეკრანიანი დისპლეი, 1366-768 მატრიცის გარჩევადობით და დიოდური განათებით, უზრუნველყოფს გამოსახულების მაღალ სიკაშკაშესა და სიმკვეთრეს. ერგონომიული კლავიატურა EQ-Type, რომელიც სარგებლობს დამსახურებული პოპულარობით, იძლევა მონაცემების შეყვანის შესაძლებლობას უფრო კომფორტულად და ზუსტად შეცდომების ნაკლები რაოდენობით. ფართო შესაძლებლობები: ორბირთვიანი პროცესორი Intel Celeron 2.16 GHz-ის სიხშირით, 2 GB ოპერატიული მეხსიერებითა და 320 GB მყარი დისკით. G50-30 ამ მონაცემების წყალობით თქვენ აღარ მოგიწევთ იმაზე ფიქრი, თუ სად შეინახოთ თქვენი მონაცემები ვიდეო, მუსიკა თუ ფოტოსურათები. მაღალი გარჩევადობის მქონე 720p ვებკამერა უზრუნველყოფს კრისტალურად მკვეთრ ვიდეო გამოსახულებას, რომელიც ქმნის ადგილზე ყოფნის ეფექტს ვებ-კონფერენციებსა და ინტერაქტიულ ვიდეო ჩატებში. ენერგომოხმარების დინამიური მართვის ფუნქციით Lenovo იძლევა აკუმულატორის გამძლეობის გარანტიას და უზრუნველყოფს მოწინავე ენერგორენტაბელური ტექნოლოგიების გამოყენებით ავტონომიური მუშაობის ხანგრძლივობის გაზრდას.